ძირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ პირველ გადაცემაში დავაანონსეთ, რომ გვექნება ასეთ რუბრიკა, სადაც თქვენი ჩართულობა აუცილებელია. ჩვენ სოციალურ გვერდზე, ანუ ჩვენ Facebook გვერდზე დავდებთ ხოლმე კვირის დასაწყისში ან ფოტოსურათს, ან კითხვას, ან ფრაზას, რომელიც თქვენ სასაცილო და მხიარულად უნდა დააკომენტაროთ. მოკლედ ვიწყებთ ამ რუბრიკას და ამ კვირის ფოტოსურათი იყო აი ასეთი, შეგვიძლია ვნახოთ. ეკრანზე ძალიან ბევრი კომენტარი გამოგვიგზავნეს ჩვენმა მეგობრებმა და ავარჩიეთ რამოდენიმე მათგანი, რომელსაც ახლა გაგაცნობთ. მოკლედ პირველი კომენტარი ასეთი, ნანა ჯიშკარიანი ამ სურათს ასე აკომენტარებს: ვაი დამბურძგლა, მამუკა ჭუმბურიძე, მაისწვილა ხარ და ეს ხელი დამიჭირე პატარა ხანს. ნანა ნანი ჩიქოვანი ლომინეიშვილი: ერთი შეწვი მეორე შეაცხე. ასეთ საინტერესო ფოტოს თუ კარგად დააკვირდებით, ცარიელის კამის წინ დევს წარწერა ინჯია ფრიდონ. ანუ იმ ადგილას უნდა იჯდეს ფრიდონ ინჯია. სწორედ ამას ეხება შემდეგ კომენტარი. ფრიდონ მიქავა: ჩვენ შორის რომ ხინჯია, ფრიდონა ინჯია. ვინმე თორნიკე, სანა ფრიდონ ინჯია მოსულა, პულსი გამის ინჯე თუ ძმა ხარ. შემდეგ კომენტარი არის ძალიან საინტერესო, ლექსი, უფრო სწორად მცდელობა ლექსის. ხათუნა კვერღელიძე: ზურგით ხელს გართმევ ძმობილო, ინჯია სადღაც წასულა, დიპლომატიას გირჩევდი, ფილოსოფიას ჯობია. ვიხალისეთ ძალიან ამ კომენტარზე, მეც ლექსად გეტყვი თუ შეიძლება. ძალიან ბევრი ვიცინეთ, შენ გაიხარე ხათუნა, მოთხრობის წერას გირჩევდი, ლექსების წერას ჯობია. გიგანი ჟარაძე: დათომ ლადოს ჩაუბა უნდა გააკვრევინო, სხვანაირად ვერ იქოქება. ძალიან საინტერესო კომენტარი ანგელა ხოზრებანიძე: ბაიმე, თავარია ბავშვი იყოს ჯამრთელი. ნიკა არტი: ხელი ჩავკიდოთ ვიაროთ ნელა, იქ სადაც მივდივარ ძალიან ბნელა. ზუკა ფუტურიძე: მიქელანჯელო ივანიშვილი, სიქსტის კაპელა 2. შორენა ჭაჭუა: ჩავჭიდოთ ერთმანეთს ხელები, გაუთმოთ ბიძინას გული, ამას რო ბიძინა შენიშნავს, ჯანდაცვის მინისტრად დამნიშნავს. ესე იგი, ძალიან ბევრი კომენტარი იყო, არც თუ ისე სასიამოვნო, ცოტა უხამსიც. ამიტომ ჩვენ მაყურებელს მინდა ვთხოვო, ასეთი კომენტარების დაწერა ცოტა მოერიდონ, იმიტომ რომ მე ჩვენს გვიჭირს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის ეთერში გაჟღერება. ან ჩემი თქმა რა გინდათ, აქვე გვაფრთხილებს ვინმე რამო დუნდუა თავისი კომენტარით. ზოგი ისეთ საკომენტარებს არაბიძის შოუში თუ არა ციხეში მაინც მოხდება. ამური ახობაძე: ბატონი, პატრონი, კარდონი, ანტონი, მაწონი, სიყვარულისა, ბატონი ვლადიმერ, ნადიმერ, სადიმერ ყვახაძე. და ბოლო კომენტარი დღეისათვის ასეთი იქნება: კაცის კაცის კაცურო, უსუსუსუ კაცურო, მოკლედ ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ასე აქტიურობთ და მომავალშიც ველოდებით თქვენგან საინტერესო და სახალისო კომენტარებს.